Parlamentul în 2023 წლის ბიუჯეტის განხილვა დაიწყო, ქვეყნის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში ცვლილებები ეკონომიკის დაგეგმილზე მაღალმა ზრდამ განაპირობა. Განახლებული პროგნოზით მთავრობა წელს 6-15%-იან ზრდას პროგნოზირებს და ბიუჯეტში დამატებით 500 მილიონი ლარის მობილიზება სერის. შესაბამისად იზრდება ხარჯვითი ნაწილიც. ყველაზე მეტად 250 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსება და ის 7 მილიარდ ლარს მიაღწევს. Როგორ გადანაწილდება სხვა მიმართულებებით თანხები და როგორ მიმდინარეობს ბიუჯეტის განხილვა, ჩემი კოლეგა ელენე გოგბერაშვილი გვიერთდება საკანონმდებლო ორგანოდან. ელენე, მოგესალმები, რა პროგრამებია მთავრობის ფოკუსში? Მოგესალმებით გიგა. დიახ, სამი კომიტეტის ხდომაზე უკვე განიხილეს ცვლილებები მიმდინარე წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტში. ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ წარადგინა ცვლილებები კომიტეტის ხდომაზე, რომელმაც მიიღო ასევე ამ კომიტეტისგან მხარდაჭერა. ამ წუთებში აგრარულ საკითხთა კომიტეტში განიხილავენ ბიუჯეტის პროექტში ცვლილებებს. მანამდე გიორგი კაკაურიძე მედიასთან ისაუბრა იმ ძირითად პარამეტრებზე, რომელსაც ეფუძნება კორექტირებული ბიუჯეტის პროექტი. Მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ წარმოდგენილი ცვლილებებით, რომელსაც საფუძვლად უდევს პროგნოზირებულზე მაღალი ეკონომიკური ზრდა, ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი გაზრდილია 500 მილიონი ლარით, რაც საშუალებას აძლევს მთავრობას, რომ დაფინანსება გაანაწილოს სხვადასხვა საჭიროებებისამებრ. Როგორც უკვე აღინიშნა, 250 მილიონი ლარით იზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი და ის გადააჭარბებს 7 მილიარდ ლარს. ამ შემთხვევაში თანხების დიდი ნაწილი დაიხარჯება პენსიებზე, ასევე სოციალურ დაუცველ მოქალაქეების მხარდაჭერ პროგრამებზე, ასევე 20 მილიონი ლარია გათვალისწინებული ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსებაში და ამ თანხების დიდი ნაწილი სწორედ დაიხარჯება სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. გიორგი კაკაურიძემ განმარტა, რომ ეს თანხები არ იქნება საკმარისი. Თანხები მოხდება ასევე მობილიზება სხვადასხვა ბიუჯეტის სხვადასხვა ფონდებიდან, მათ შორის სარეზერვო ფონდიდან და ჯამში ეს იქნება 50 მილიონი ლარი, რომელიც სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად ჯამში ამიმართულებით სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებებზე წელს დამატებით 50 მილიონი ლარის გამოყოფა ხდება. Ასევე გარკვეული თანხები გათვალისწინებულია სარეზერვო ფონდში ამიმართულებით, ვინაიდან ჩვენ ერთისმხრივ კომპენსაციები და ჩვენ დაღუპულ მოქალაქეებზე იქნება გასაცემი, რაც პრემიერმა უკვე განაცხადა შესაბამისი მთავრობისგან გარკვეულება გამოსულია და გარდა ამისა გურიაში მომხდარ სტიქიის ნაწილში ვიცით, რომ გარკვეული რაოდენობის სახლები, რომელთა შეფასება მიმდინარეობს ახლა, ნუ თოთრო 300-ზე მეტი სახლი შეიძლება იყოს აქ და ამ მიმართულებით იქნება ნაწილზე კომპენსაცია გასაცემი, ნაწილზე ახალი სახლი იქნება შესაძლებელი. ნახოთ, უკვე უშუალოდ კომუნიკაცია იქნება შესაბამის მუნიციპალიტეტის მოსახლეობასთან და ამის მიხედვით მოხდება საბოლოო გადაწყვეტილების. Დამატებით დაფინანსებას მიიღებენ ასევე როგორც ეკონომიკის სამინისტრო, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო, გაიზარდა ცესკოს დაფინანსება. Რაც შეეხება ეკონომიკის სამინისტროს კორექტირებული ვერსიის მიხედვით, წელანდელი ბიუჯეტიდან დამატებით ეს უწყება მიიღებს 23 მილიონ ლარს, აქედან 20 მილიონი ლარი გათვალისწინებულია ანაკლიის ღრმაწვლოვანი პორტის პროექტისთვის. Როგორც გიორგი კაკაურძეს კითხეთ და მან დაგვიზუსტა, ეს თანხა არ არის გათვალისწინებული უშუალოდ პორტის ინფრასტრუქტურის მშენებლობისთვის, ეს თანხა იხარჯება წყლის ჩაღრმავებითი სამუშაოების განსახორციელებად, რაც შეეხება უშუალოდ პროექტის განხორციელების ეტაპზე გადასვლას. Როგორც მან განაცხადა, ეს უკვე გრძელვადიანი პროექტია და სავარაუდოდ მომავალი წლის ბიუჯეტში მოხდება თანხების გარკვეული ნაწილის მობილიზება. Portis națiunile cerar are risc să facă toate cele bune, să are infrastructura, să are grijă de bunul acum cele de bine. Mi simt că ne blubă, că ne basta când tipos valde bune, băda când tipos nu am cum da. Amas gana horții de bune, să cehe bazoga dat portis ce ne blubă zi, acum dinare obsta, bădom ma vicepremier ma Isa Obra, amas tânde că oșe bitor gurt gik ne băda sule bune. Es procesi la tenders gulis mobsta, și să bem și tăcme băi ne bă, amis mobile mohte bă, biuje ci asta cu aim tăcme bis, rat ce ne zili ne băsa ჯერ ამ პროექტის დასაფინანსება, თუმცა არ ვფიქრობ, რომ 2024 წლისთვის ეს შეიძლება დიდი თანხა იყოს. Რაც შეეხება ანაკლიის ღრმაწვლოვანი პორტის პროექტს, როგორც ცნობილი გახდა, ამ პროექტის პირველი ფაზის ღირებულება ეს არის 599 მილიონი დოლარი. როგორც ვიცე-პრემიერმა ეკონომიკის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა გასულ კვირას განაცხადა, მიმდინარეობს პროექტში პარტნიორის შერჩევის პროცესი. საკვალიფიკაციო მოთხოვნები დაადმაყოფილა ორმა პრეტენდენტმა, ეს არის ჩინურ-სინგაპურული კონსორციუმი და ასევე შვეიცარულ-ლუქსემბურგული კომპანიები. მათ დამატებით მიცემული აქვთ რამდენიმე თვიანი
მნიშვნელოვანი ვადა იმისთვის, რომ წარმოადგინონ პროექტის როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური წინადადებები, ხოლო სწორედ ამ პროცესის გასვლის შემდეგ გამოავლეს მთავრობა ამ პროექტში გამარჯვებულ კომპანიას. Ისევ ბიუჯეტს რომ დაუბრუნდეთ, განხილვები პარლამენტში 2023 წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის გაგრძელდება მიმდინარე კვირაში, დღეს ჯამში ამ პროექტს გიორგი კაკაურიძე ხუთ საპარლამენტო კომიტეტს წარუდგეს. Madloba, 2023 წლის დაკორექტირებული ბიუჯეტის დეტალებით პარლამენტიდან ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა.